14 თებერვალს მხოლოდ ერთი დღით რუსთავი ორი და კომედი გრუპი გილოცავთ სიყვარულის დღეს და გიწევთ გრანდიოზულ კონცერტზე კენზო და მეგობრები მონაწილეობენ მიშა ანდულაძე ნიკა გრიგოლია ოთო ლომთაძე ამიკო ჩოხარაძე რეპერი ჩუსტი ქრისტინე იმედაძე თაკო გაჩეჩილაძე ნინი ბადურაშვილი ეთერ კაკულია ნინო ჩხეიძე შოუ ბალეტი ვერნისაჟი ლელა წურწუმია დუტა კაბუ ათანდილი კონცერტის წამყვანები ნიკა არაბიძე და ვასო ფხაკაძე გაატარეთ სიყვარულის დღე ჩვენთან ერთად სპორტის სასახლე 14 თებერვალი 19 საათი კონცერტი დადება თბილისის მერიის მხარდაჭერით